ნინანქრის ახალი სამკაულების შესახებ გვინდა ახლა დღეს გიამბოთ და რასთავარის იმ წარმოგიდგინა. ცნობილმა მემინანქრე სოფია ეცადაშვილმა, რომელიც არაერთი საერთაშორისო ღონისძიების მონაწილე და გამარჯვებული გახლავთ, სამკაულების ეს კოლექცია ლიტუაში საქართველოს ყოფილ ელჩს ხათუნა სალუქვაძეს მიუძღვნა. საუბარი ელჩზე, რომლის სახელს ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდის მიზნით ლიტუაში არაერთი ღონისძიება უკავშირდება და რომლის დიდი ძალისხმევის შედეგად საქართველოდ მოიხსენიებენ და არა გრუზიად. ყოფილი ელჩი ლიტუაში ხათუნა სალუქვაძე, მხატვარ მემინანქრე დიზაინერ სოფია ცადაშვილთან ერთად მოვიწვიეთ დღეს სტუდიაში. მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, გადმოვინაცვლებ ამ რაღაც ზღაპრულ სამყაროში, სადაც ეხლა მაყურებელს მინდა რომ ავუხსნა, რომ ეს არის ყველაფერი გადაწყვეტილი, რასაც თქვენ ხედავთ და თუ აქვს საშუალება ვაჩვენოთ ახლოდან, ტიხრული მინანქრის ტექნიკით. აქ არის წარმოდგენილი როგორც სამკაული, ასევე სხვადასხვა ავეჯის ინვენტარი. მაგალითად, ნუ ეს სარწეველა თუ საქანელა სკამზე ვარ გაგიჟებული. და ლურჯი სუფრა მახსენებს, რომ სოფო ეცადაშვილი არის ერთ-ერთი პირველი მემინანქრე, ვინც ლურჯი სუფრა გადმოიტანა ტიხრულ მინანქარში, ხო? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ახლა ამის დემონსტრირება კარგია, რა თქმა უნდა, რომ შევეცადოთ რაღაცა მოვირგოთ, იმიტომ რომ მაგალითად ახლა ეს ნივთი დევს მაგიდაზე და არ ვიცი რამდენად ჩანს, რომ ეს არ არის ბროში, არამედ ეს არის ბეჭედი და დაახლოებით აი ესე გამოიყურება ხელზე და აი ამ რომანტიკულ ქალს რაღაცნაირად თქვენ თვითონაც ემსგავსებით, ისეთ გრძელთმიანს და ძალიან ლამას. არის გამოკვეთილი ქარვა, როცა ლიტუაზე საუბრობ დღეს, ალბათ ამით უნდა დავიწყოთ, ხო? ეს ქარვა ლიტუვია. ეს არის იმ გამოფენების შედეგი, ძალიან ბევრი მეგობარი გავიჩინე ლიტუაში გამოფენების შედეგად, ძალიან ბევრი ადამიანი ჩუქნის და აქედან გამომდინარე ეს ნამუშევრები, ასე ვთქვათ, მათი ლიტუური ქარვა და ქართული ტიხრული მინანქარი სინთეზში ძალიან ლამაზი გამოვიდა. არის ბროშები და არის ამ ინვენტარზე ცალკე მინდა რომ კიდევ მერე ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ამ ნიტებს, რომლითაც მეც ძალიან მაგრად გავერთე რეკლამის დროს, ვიცი კიდევ შეეწირა ერთ-ერთი გამოფენა, ხო? რა იყო ეს? ეს ერთ-ერთ საბაჟოზე გამოფენის ჩატარებამდე მოგთხოვეს ამ ნამუშევრების ჩვენება და თვითონვე ისე აღფრთოვანდნენ და ისე გაერთნენ თამაში, ამ ყველაფრის დაუძახეს მერე და აჩვენებდნენ ერთმანეთს, დაგვაგვიანდა თვითფრინავზე და დაგვრჩა ეს ნამუშევრები საბაჟოზე. მებაჟები გაერთნენ ახლა აი ამ ტორშერს მაგალითად, ხო? აი არ ვიცი, თან ის მარჯნები კიდია, თქვენ მარჯნის სერიაზეც კი მუშაობთ, ხო? მარჯნის სერიაზე კი, მე ეს ნამუშევრებს სერიებად, კოლექციებად ვაკეთებ. მარჯნის სერია მქონდა და ვიყენებ აქტიურად. ეს პატეფონი სპეციალურად გამოყოფილ პატარა მონაცემებს. ეს სპეციალურად რაღაცა ძველ ქართული კუთხე მინდოდა რომ შექმნილიყო. ეს ნამუშევრები ხათაშორის ლიტუაში, მენონიშა არის ესეთი საგამოფენო დარბაზი, იქ ტარდება ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ბიენალე და ამ ბიენალეზე იყო წარდგენილი ეს ქართული კუთხე და ამ ნამუშევრებმა აიღო პრიზი სპეციალურად. და ხათუნა სალუქვაძე, მოვიწვიეთ ჩვენ საქართველოს ელჩი, ყოფილი ელჩი ლიტუაში. პირველ რიგში მე მინდა როგორც რიგით ქართველი ახლა გადაგიხადოთ მადლობა იმისთვის, რომ ქვეყანაში სადაც თქვენ ასრულებდით მისიას, აღარ მოგვიხსენიებენ გრუზიათ, არამედ ჩვენ ვართ მათთვის საქართველო, ამიტომაც ჩვენც მათ დიდი პატივით ვიხსენიებთ ლიტუათი. მე ვიცი რომ ამას წლები დაჭირდა და ძალიან დიდი ძალისხმევა თქვენი მხრიდან, მაგრამ მე დღეს მინდა თქვენ მოგიწვიეთ არა იმიტომ რომ დამიკავშირდა ხელოვანი, ჩვენთვის ძალიან საპატივსაცემო მემინანქრე მხატვარი სოფია ციდაშვილი, რომელიც მითხრა რომ გააკეთა ახალი სამკაულების კოლექცია და მოგიძღვათ თქვენ. ეხლა ცოტა რაღაცა პათეტიკურად ჟღერს ეს, მაგრამ ჩვენ მოგიწვიეთ იმიტომ რომ მე თვითონ როგორც მედიის წარმომადგენელი ძალიან ხშირად გამიშუქებია
ღონისძიება ქართველების მონაწილეობით ლიეტუაში. Მე ვფიქრობ, რომ თქვენი, როგორც ელჩის მთავარი მისია, ეს ცნობადობის ამაღლება ჩვენი ქვეყნის, თქვენ ეს მოახერხეთ ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულად, რაც კი გამიგია მე და ამიტომ მიიღეთ ჩემგან პირადი პატივისცემა და თანაც ძალიან დიდი. Და მაინც, აი რა ღონისძიებები იყო, მოდით გავიხსენოთ. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება ვისაუბრო დღეს თქვენთან ერთად ვიყო სტუდიაში და ქალბატონი სოფო ეცადაშვილის, ერთ-ერთი გამორჩეული ქართული მემინანქრის შემოქმედების შესახებ, რომელმაც კონკრეტულად პირადად ძალიან შეუწყო ხელი ჩვენი ქვეყნის პოზიტიური იმიჯის ამაღლებას ლიეტუვის რესპუბლიკაში ჩემი ქელჩად მუშაობის პერიოდში. Მე ვიტყოდი, რომ ეს არის კულტურული დიპლომატიის ნამდვილი ნიმუში პირდაპირი გაგებით, როდესაც საქართველოს უძველესი მრავალფეროვანი, მრავალსაუკუნოვანი კულტურის და ტრადიციების წარმოჩენა ხდება ქვეყანაში, სადაც და მას უჩდება, ხელოვნებას უჩდება უამრავი დაინტერესებული და შეყვარებული ადამიანი. სწორედ ასე მოხდა ლიეტუვაში. ჩვენი თანამშრომლობა ქალბატონ სოფოსთან დაიწყო ტიხრული მინანქრის საერთაშორისო ბიენალეს ფარგლებში, ხოლო მას შემდეგ ის იმყოფებოდა რამდენიმე სხვადასხვა გამოფენაზე, მათ შორის ლიეტუვის მხატვართა კავშირის მოწვევით ძალიან განსაკუთრებულ გამოფენაზე, სადაც ის ასევე მეორე ქართველ მემინანქრე ქალბატონ იახიზანიშვილთან ერთად იყო წარმოდგენილი. მან თავისი ეს არაჩვეულებრივი კოლექცია მინიატურები წარმოადგინა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 25 წლისთავზე, როდესაც ლიეტუვის მთავარ საპარლამენტო რესპუბლიკაში გაიმართა ეს მიღება. აქედან გამომდინარე მე ისევ ქალბატონი სოფოს შემოქმედება რომ შევაფასოთ, ვიტყოდი, რომ ის ძალიან აღიარებულია და ძალიან დაფასებულია უცხოეთში, არა მარტო ლიეტუვაში, არამედ მე ვიცი რომ ასევე სხვა ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში, ასევე როგორც ვიცი, სულ ახლახანს ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფებოდა და იქაც ძალიან დიდი დაფასება მოიპოვა. და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ხდებოდა ჩემი ელჩობის პერიოდში ლიეტუვაში და 6 წლის მანძილზე თითქმის, როცა მე ვიყავი ელჩი. მინდა გითხრათ, ნინო, რომ კულტურული დიპლომატია, რომელიც საკურველია პირველ რიგში ითვალისწინებს ჩვენი უნიკალური, ჩვენი ქვეყნის უნიკალური და უმდიდრესი კულტურის წარმოჩენას, არის აბსოლუტურად უნიშნელოვანესი ნაწილი დიპლომატიაში და სწორედ მისი მეშვეობითაც ხდება ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკის სტრატეგიული მიზნების მიღწევა. იქნება ეს ესეთი დარგის წარმოჩენა, როგორიც არის ქართული ტიხრული მინანქრის ისტორია და ტრადიციები, თუ იქნება ეს ჩვენი ძალიან მდიდარი მუსიკალური ტრადიცია, ცეკვა, სიმღერა, პოლიფონია, რომელიც როგორც ვიცით UNESCO-ს მიერ არის შეფასებული როგორც არამატერიალური მემკვიდრეობა მსოფლიოსი, თუ იქნება ეს კულინარიული დიპლომატია, ვიტყოდი ასეც, იმიტომ რომ ძალიან დიდი და ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს კულინარიულ დიპლომატიას. ახლა სწორედ სურათს ვხედავ, რომ გოზინაყით ხელში. ფაქტობრივად ჩვენ გადავწყვეტ გადაცემასაც ერთ-ერთ ლიეტურ სატელევიზიო არხზე, სადაც თქვენ მიგიწვიეს, როგორც რომ გესწავლებინათ მათვის გოზინაყის მომზადების წესი. ფელამუშზე თავი გადაცემა იყო ეწყობა, ძალიან კარგი. სოფო, აი იცი რა, ძალიან თამამი განაცხადია, რომ შენ ახალ სამკავლების ახალ კოლექციას უძღნი ელჩს, რომელმაც ბევრჯერ წაგიყვანა, ვთქვათ, ლიეტუაში ბევრ სხვადასხვა კულტურულ ღონისძიებებში ყავი ჩართული, წარმოადგენი საქართველოს, მაგრამ უკვე ქალბატონმა ხათუნმა ახსენა, რომ შენ ესპანეთშიც გიწვევენ, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, იტალიაშიც, არ მინდა ხა გამომჩეს კიდე ქვეყნები. ბაკურებელმა მინდა იცოდეს, რომ სოფო არის ცნობილი მემინანქრეთა სკოლის გალერეა ორნამენტის პირველი ნაკადის წარმომადგენელი, რომელიც წლების განმავლობაში მე პედაგოგადაც მუშაობდა ამ გალერეაში. დღეს აქვს საკუთარი გალერეა და უფრო ფართო წარმოაჩენს თავის ნამუშევრებს. რატომ ლიეტუას და რატომ ქალბატონ ხათუნას? მე აგიხსნით, გარდა იმისა, რომ ეს გამოფენები იყო და ამ გამოფენებზე ძალიან დიდი ინტერესი იყო ქართული ტიხრული მინანქრის მიმართ გამოჩენილი, ლიეტუვაში ტარდება ხშირად 2 წელიწადში ერთხელ ბიენალე. ამ ბიენალეზე, ყოველ ბიენალეზე არის წარმოდგენილი ქართული ტიხრული მინანქარი. გარდა ამისა, არა მარტო ხათუნას მიერ ორგანიზებულ გამოფენებში მე ასევე მიწვეული ვიყავი რამოდენიმე ქვეყანაში, ისე ლიეტუვის რამოდენიმე ქვეყანაში გამოფენებით და
სადაც არ მივედი. აი რა რამდენი ადამიანიც არ მოვიდა ჩემთან. ყველა ამბობდა საქართველო ქალბატონი ხათუნა სალუქვაძე. ყველგან აბსოლუტურად თითოეული ადამიანი, მე არ ვიცი, ეს არის დამსახურება ქალბატონი ხათუნაზე, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი იცნობს ჩვენ სელჩ. ეს ძალიან იშვიათია. ძალიან ბევრ ქვეყანაში მქონია გამოფენა, მაგრამ ჩვენ სელჩს ესე კონკრეტულად სრულიად ჩვეულებრივი ადამიანები იცნობდნენ, ესეთი რამე არსად არ შემკეთრია. გარდა ამისა, აბსოლუტურად ის დიდი სიყვარული, ის პატივისცემა, ის მიზანდასახულობა, ის წარმოჩენა საქართველოსი, ეს მე დავინახე ლიეტოვაში. აბსოლუტურად თითოეულ ნაბიჯზე მე ვგრძნობ იმ დამსახურებას, რასაც ქართველი საქართველოს სახელის წარმოჩენა ქვია და ეს არის ქალბატონო ქალბატონი, როცა ქართველ დიპლომატზე ასე საუბრობს საუბრობთ თქვენ, მაგრამ ჩვენ რა ვნახეთ ამ წლების განმავლობაში ხა? ორდროშოვანი პერფორმანსი მახსენდება, ყველაზე ისეთი შთამბეჭდავი და მასიური, რომელიც მიეძღვნა საქართველოს დამოუკიდებლობას, ეს 26 მაისი შაშანი. მართალი ბრძანდებით. და იცით რა, აი როგორ ხდება ასეთი ტიპის ღონისძიებების ორგანიზება, ასეთი მასშტაბური, ესეთი მსხვილი? ალბათ დეტალები შორს წაგვიყვანდა, მაგრამ რომ განვაზოგადოთ, მართლაც ძალიან ბევრი ღონისძიება იყო ესეთი, სადაც საქართველოს ძალიან მაღალ დონეზე და მაღალი პროფილით იყო წარმოჩენილი. ერთ-ერთი მაგალითია ის, როდესაც ვილნიუსის მთავარ მოედანზე გაიშალა საქართველოს გიგანტური დროშა, რომელიც გარშემორტყმული იყო გულის ფორმით ლიეტუვის დროშით, ანუ საქართველოს ლიეტუვის გულში, სადაც მონაწილეობდნენ როგორც ლიეტუველი ბავშვები, ისე უმაღლესი ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი. ვიტყოდი, რომ ეს ყველაფერი, გარდა ამისა, ბევრი მაგალითი თებია, კეთდებოდა დიდი ადამიანური ძალისხმევის ხარჯზე, სალჩოს წარმომადგენლებისა, ისევე როგორც საქართველოს ნამდვილი მეგობრებისა, რომელიც ლიეტუვაში ბევრნი არიან. აქედან გამომდინარე, ალბათ ძალიან კარგია, როდესაც გვაქვს ჩვენს ქვეყანას გააჩნია ბევრი სტრატეგია, მათ შორის თუ როგორ იქნა საქართველო უფრო მეტად წარმოჩენილი, როგორ იქნა გაზრდილი ტურისტული პოტენციალი, როგორ მოხდეს საქართველოს უკეთესი პოზიციონირება, რომ მეტმა ადამიანმა გაიგოს მსოფლიოში მის შესახებ. მაგრამ ამასთან ერთად ასევე საჭიროა უფრო მეტი პრაქტიკული განხორციელება, უფრო მეტი ასე თქვი სტრატეგიული მიდგომა იგივე საალჩოებისათვის და საალჩოებში, რომ მათი აღჭურვა როგორც ადამიანური, ასევე გარკვეულწილად ფინანსური რესურსით და ერთიანი მიდგომის ჩამოყალიბება, თუ როგორ ვთქვათ მაგალითისათვის დავასახელოთ, როგორ უკეთესად წარმოვაჩინოთ ქართული ღვინო, რომელსაც როგორ მოვახდინოთ საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს სტატუსის პოზიციონირება. თქვენ დაგსამთლებთ კონკრეტული იდეები? კი, ჩემი ალჩობის პერიოდში ძალონებურად წამოიწია და გამოიკეთა ამ იდეებმა, როდესაც თვითონ ამ განხორციელების პროცესში ბევრ სიძნელესთან ქონდა შეხება და ცდილობდით ყველანაირი ფორმით და ყველანაირი გზით მის გადაწყვეტას, როდესაც ხშირად მიხდებოდა მე როგორც ელჩს ისეთი რაღაცების გაკეთება ჩემი საკუთარი ხელით, რომელსაც ალბათ ელჩი საერთოდ ზოგადად არ უნდა აკეთებდეს, მათ შორის იყო, არ ვიცი, შეიძლება პოსტერების და გრაფიკული ნამუშევრებისაც კი საკუთარი ხელით გაკეთება და როდესაც შემს საქმიანობას ვაჯამებდი, აი ფოტოებზეც შანს ხშირა აღმოვაჩინე, რომ ძალიან ბევრი არაკონვენციური საქმიანობა მიკეთებია, ისეთი როგორც არის კიდე როგორც ერთხელ აღნიშნეთ გოზინაყის კეთება თუ ფელამუშის თუ ხინკის, ასევე ცეკვა და სიმღერა, რომელიც განსაკუთრებულ ტალანტს ნამდვილად აუქლებს. თელს ოფლოს მოუწოდებთ წელს ისე როგორც არასდროს რომ გაატარონ საკუთარი ზაფხული საქართველოში. თქვენ როგორ გეხმარებათ თქვენი კონტაქტები, ის ღონისძიებები, რომელთაც ასე აქტიურად ვდგმობთ ჩვენი ქვეყნის ცნობადობის გაზრდას ლიეტუვაში, დღეს რას გწერენ, ან თქვენ როგორ მოუწოდებთ თქვენს მეგობრებს? ნამდვილად კონკრეტულად ლიეტუვისათვის ესე გამოვიდა, რომ სწორედ ამ პერიოდში სოციალურ ქსელში გავრცელდა მიმართვა, მათ შორის ჩემი მიმართვა ლიეტუველი მეგობრებისათვის, რათა ისინი უფრო მეტად ესტუმრონ საქართველოს, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ლიეტუვიდან ვიზიტორების რიცხვი ყოველ წელიწადს თითქმის 25%-ით იზრდებოდა გასული წლების განმავლობაში და ამას მოყვა ძალიან აქტიური გამოხმაურება ქალბატონებს, უფრომაც ნახა ალბათ, და ბევრი ლიეტუველი ასე ვთქვათ დებს პირდაპირ აღთქმას, რომ აუცილებლად ეწევა და ისინი უკვე ჩამოდიან ამ ზაფხულს და მიმდინარე მომავალ პერიოდში საქართველოს და არაერთხელ, რაც მთავარი, ისინი ჩამოდიან, მიდიან და ისე უკან ბრუნდებიან. ძალიან სასიამოვნოა, განსაკუთრებით ალბათ თქვენც, როცა იაზრებთ, რომ ეს უდიდესი დამსახურება ამ პროცესებისა თქვენზეა. როგორი ქალი იყო ახლა ჩვენს წინაშე, ხო, როგორი დარწმუნებული ყვება თავისი საქმიანობაზე,
ჩვენი სამკაულებიც, რომელიც მას მიეძღვნა, ასეთ თამამი ქალებისთვისაა? დიახ, ესეა სპეციალურად გათვლილი. ეს არის აუცილებლად თამამი, მიზანდასახული, ზოგჯერ ცივი, მიუკარებელი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ქალური. თითოეული ხაზი არის არასწორხაზოვანი, არამედ ძალიან დინამიური და სპეციალურად ზუსტად ესეა გათვლილი. ერთდროულად არის ძლიერი, მაგრამ ამავდროულად ძალიან ქალური. ეს არის ქალბატონი ხათუნა სალუქვაძე. საპატიო უღმესი მადლობა, თუ შეიძლება უბრალოდ ერთ განმარტებას დავამატებ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის უდიდესი პატივი და პრივილეგია, ალბათ თუ შემოქმედი ასე თვლის, რომ ასახულები იყო გარკვეულწილად ვიზუალურად მის შემოქმედებაში, მე მაინც ვთვლი, რომ ეს არის პროდუქტი ლიტუვას და საქართველოს შორის სიყვარულის, აი იმ ურთიერთობის, იმ თანამშრომლობისა, რომელიც ქალბატონმა სოფომ გამოსცადა და მიიღო ლიტუვაში. ძალიან დიდი მადლობა სოფი ეცადაშვილს და ხათუნა სალუქვაძეს იმისთვის, რომ მიუბრძანდით დღეს ჩვენთან, გაგვახსენებთ ჩვენი მეგობრების შესახებ ლიტუვიდან, რომელთაც გულყოთ ველით ამ ზაფხულს და არა მარტო ამ ზაფხულს, რა თქმა უნდა, საქართველოში. მადლობა.